Soz xalqbes didebe da malloba. Didebuli ari upali. Misi suli, misi tandasreba. Me minda gagaxsenot sinamsakhurebaze vilaparake. Randomne tkventa gas gaxsot raze vilaparaket. Sazgaurze. Sazgaurze rats uplis msakhurs aqs gvertis sakhurebistvis. Sazgauri rats Sahursa Kimbistuis, Rasa Suplistuis Agatevs, Tabogizo de Tuelas Rom, Roberti Sahisinache, Huela Mortsmune, Undostil Obdet, Rom Ragazit, Websahuro Tupals. Where's the Badamadoba? Razas Gaumahule, Uradreba, Sazgauri Arico, Materialuri, Albat Ars Moses Horebashi, Sazgauri Arico, Materialuri Ars Mosicultas Horebashi. Magramati Sazgauri ro, Zeritadat, Ratsu Palma Matshorebashi, the Matsahurebashi Gageta, the Ratsmat, Mires, Ayam Koranaze, Tavisim Sahurebi Sapasura Duplisina, Shakvers, the Badamalova. Sinam Sahurebase, Erzagin Zabindo Daronki, the Velaparaga Magram, Agarconda Droda Minda Dres, Ayam Sakizetsu Laparago, Tabolus Quirom, Roberti Sahurebashi Mosur Pasebo, Esaris. Is rats, ragat sasia mono, rats gebertsunda, rats gebertis to satnuari rosa imasa getep sadamiani, the rats gebers da maxordeba. Tatuavirep, chuan, tsnebas, yeso Christe twiton ambo darom, udidesim, tsnebar julciaris, ora mezia gebuli, an udidesim tsnebarai godam, teddy juli raze uagebuli, sheiware upali gberti shenim, telishen yarsebita, sheiware upali gberti. Შენი მოყვასი როგორც საკუთარი თავი ისე. Ანუ აი ეს ორი რამ, ღმერთისადმი სიყვარული და ღმერთის სიყვარული მარტო საქმე ბაგით კი არ გამოიხატება. Თუ აი ამ ჩამონათვალს ავიღებ, შეიყვარე უფალი ღმერთი შენი, მთელი შენი სული, მთელი შენი გონები, მთელი შენი ძალით, ეს ნიშნავს რომ მთელი შენი არსებით შენს აზრებში, გონებაში, ქმედებებში, ცხოვრებაში, ანუ ყველაფერით, შენ ყველაფრით უნდა შეიყვარო ღმერთი. Და მეორე მის მსგავსი არის, რომ შეიყვარე შენი მოყვასი როგორც საკუთარი თავი. აი ამ ორ რაღაცაზე არის ზურფასო ზვეოდადებო ჩვენი მსახურება აგებული. Ჩვენ რითივე მსახურებით ღმერთს. Ჩვენი მსახურება ღმერთისადმი არის და ძირითადად როცა მსახურებაზე ვლაპარაკობთ, ვლაპარაკობთ ეკლესიაში რას ვაკეთებთ, ხო? Რითივე მსახურებით უფალს. Რა მსახურება გვაკესრია? Რა სარგებლობა მოგვაქვს ჩვენ დღეს ეკლესიისთვის? ადამიანები შეიძლება პირიქით ხშირად ამბობენ დაცემული ადამიანები რა გააკეთა ჩემთვის ეკლესიამ. Და არ ვიცი ამ კითხვაში რას გულისხმობენ და რა მოლოდინები ქონდათ რა უნდა გაეკეთებინა ეკლესიას მაცხოვრებაში. Მაგრამ თუ კარგად ჩავწუდებით ეკლესიამ ბევრი რამე გააკეთა ჩვენ ცხოვრებაში. Ეკლესია ეს არის ქრისტეს სხეული. Ეკლესია შედგება იმ ადამიანებისგან რომელმა ადამიანებას მიიღეს ხსნა და გადარჩენა იესო ქრისტეს მეშვეობით. The ეკლესია დღეს ემსახურება აი ამ მთავარ მიზანს, რაც არის სახარების გავრცელება. Და ეკლესია ემსახურება იმას, რომ მრავალ ადამიანმა მოისმინოს მისი სიტყვა და ირწმუნონ და მოინანიონ უფლისწინაშე და მიიღონ გადარჩენა. Და ყოველი ჩვენთაგანი ვიყავით ნაყოფი იმ ადამიანებისა, რომელი ადამიანები ჩვენზე წინ მოდიოდნენ ეკლესიაში, რომლები ჩვენზე წინ ეკლესიაში ერთგულად ემსახურებოდნენ ღმერთს. Დადიოდნენ კვირის მსახურებებზე, სხვა მსახურებებზე, ლოცულობდნენ გამოღვიძებისთვის. Და როდესაც მოვედით ეკლესიაში, გააგრძელეს ჩვენთვის როგორც ახალ მოქცეულებისთვის ლოცვა, გვასწავლეს სახარება, მოგონათლეს იესო ქრისტეს სახელით და მოგვანდეს რაღაც მსახურება ეკლესიაში, რომ ჩვენ სხვებს მოვემსახუროთ შემდგომ. Მეთანხმები ძვირფასებო? Ანუ ისეთ რა, რომ ნუ ვიქნებით უმადურები რა გააკეთა ეკლესიამ. Ეკლესიას შეუძლია, რა თქმა უნდა, გაჭირვებულ პერიოდში ადამიანებს გვერდშიც დაუდგეს ეკლესიის მსახურებაში შედის რა თქმა უნდა ქველმოქმედებაც, გაჭირვებულებისადმი დახმარება, ქვრივობლებისადმი დახმარება, რასაც ეკლესია თავისი შესაძლებლობების ფარგლებში აკეთებს. Მაგრამ ძირითადი მიზანი ეკლესიის არის სახარების გავრცელება. Და ყოველი ჩვენთაგანი ქველმოქმედებით იქნება, ქადაგებით იქნება, წესრიგის დაცვით იქნება, გალობით იქნება. Რაიონებში წარგზავნილობით იქნება თუ ნებისმიერი მსახურები ჩვენ დღეს ვემსახურებით იმ საერთო მიზანს, ვემსახურებით უფალს. Ვემსახურებით მისი სიტყვის გავრცელებას. Და რასაც აი ამ საქმეში ჩვენ ვაკეთებთ ძვირფასებო,
და რასაც ჩვენ ადამიანებს უკეთებთ აი ამ მსახურების დროს, ჩათვალე რომ ეს არის შენი მსახურება უფლისადმი და შენ ღმერთს ამით ასიამოვნებ. ღმერთს არ უნდა ადამიანის ხელით მომსახურება. Რა უნდა გავაკეთო ჩვენ ისეთი ჩვენი ხელით რომ ღმერთს ვასიამოვნოთ. Შეიძლება ადამიანმა პირჯვარიც გადაიწეროს, სანთელიც აანთოს, შეიძლება რაღაც გავაკეთო ჩემი საკუთარი ხელებით თუნდაც ეკლესიაში, მაგრამ ღმერთის სახურება მოდის გულიდან, ძვირფასება. ღმერთის სახურება ზირითადად რასაც კი ჩვენ ვაკეთებთ, ყველაფერი უნდა იმსახურებოდეს ადამიანებს და ადამიანების მომსახურებას. როცა ჩვენ ვემსახურებით ადამიანებს, ამით ჩვენ ვემსახურებით ღმერთს. ეკლესიის მსახურება ძირითადად მიმართული არის ადამიანებისადმი, ზოგი ეკლესიის წევრებისადმი, დაცემულებისადმი და ქვეყნიერებისადმი. Ანუ ჩვენი მსახურება, ზურფასებო, მსახურება ამით შემოიფარგლება, როცა ჩვენ ვემსახურებით ადამიანებს. ზოგიერთ ადამიანმა შეიძლება ავადმყოფი მოინახულოს და იესო ქრისტემ, როგორც წინა მსახურებაზე ვამბობდი, წერია წმინდა წერილში, რომ ჩემთან მოვლენო და მე ვეტყვი მათ, ავადმყოფი ვიყავი და არ მინახულეთო თქვენ. საპატიმროში ვიყავი და არ მოხვედით ჩემთან. შიშველი ვიყავითო და არ ჩამასვით, მშიერი ვიყავი და არ დამაპურეთო. ეტყვიანო, როდისო უფალო, როდის გნახეთო შენ ან შიშველი, ან ავადმყოფი, ან მშიერი და არ გინახულეთო შენ. და იესომ თქვა, თუ ამას ერთ ამ ცირეთაგან არ უკეთებდით, მე არ გამიკეთეთო თქვენ. ასევე იქნებიან ხალხი, რომელსაც ეტყვის უფალი, მე ვიყავი მშიერი და დამაპურეთ, შიშველი ვიყავი ჩამასვით, ავად ვიყავი და მომინახულეთ, საპატიმროში ვიყავი და მოხვედით ჩემთან. როდისო უფალო, თუ ამ ცირეთაგანს უკეთებდით ერთს, მე მიკეთებდით თუ ამბოს უფალი. ამინ. ამიტომ შემოზურფასო ზმოდადობა, მინდა ყველა ეკლესიის სახური ამ სიტყვებით გაგამხნევოთ და გითხრათ. რასაც ვაკეთებ ჩვენ ადამიანებისთვის, ამას ვაკეთებ უფლისთვის. რასაც უჯრედის ხელმძღვანელი აკეთებს უჯრედისთვის, ამას აკეთებ შენ უფლისთვის. და ასე შემდეგ, ნებისმიერი მსახურება, რასაც ჩვენ ვეწევით და რასაც ჩვენ ვაკეთებთ მსახურებისთვის, ეკლესიისთვის და ადამიანებისთვის, ამას ჩვენ ვაკეთებთ უფლისათვის. ამიტომ დღევანდელ დღეს ყოველ ჩვენთაგანს ერთი რამ უნდა გვესმოდეს, როგორც მოციქული პავლე თავის დროზე ამხნევებდა მორწმუნეებს და ეუბნებოდა, ფუჭი არ არისო თქვენი შრომა ძმებო, ფუჭი არ არის თქვენი შრომა შემოდაძმებო, რასაც თქვენ აკეთებთ ერთამ ცირეთაგანისთვის და ადამიანებისთვის, ამას თქვენ აკეთებთ უფლისთვის. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. მაგრამ მე მინდა დღეს სხვა საკითხზე გავამახვილო ყურადღება. ღმერთის სახურების სურვილი საიდან მოდის? სურვილი მოდის ღმერთის სიყვარულისა და მადლიერების გრძნობიდან, რომელიც ადამიანის გულში მწიფდება, ზურფასებო. როცა ჩვენ გააზრებული გვაქვს, ზურფასებო, თუ რამდენი გვაპატია ჩვენ ღმერთმა. როცა ჩვენ გააზრებული გვაქვს ჩვენ ცხოვრებაში, თუ ღმერთმა რა წყალობა გამოიღო ყოველ ჩვენთაგანზე. თუ ეს ჩვენ გააზრებული გვაქვს, რამდენი გვეპატია უფლისაგან, რამდენი რამ გააკეთა ღმერთმა ჩვენ ცხოვრებაში და ეს მთლიანად გათვითცნობიერებული გვაქვს ჩვენ, აქედან მოდის შემდეგ ზურფასებო მსახურებისადმი სურვილი, რომ ემსახურო ღმერთს მადლიერებით, ემსახურო ღმერთს სიყვარულით და განადიდო მისი დიდებული სახელი. ღმერთს დიდება და მადლობა. ღმერთს უფრო მეტად ვინ ემსახურება, ვისაც უფრო მეტი ეპატია, ამისი მაგალითი გვაქვს სახარებაში და მინდა ცოტაოდენი აი ამ ადგილს შევეხო, ლუკას მეშვიდე თავიდან 36 მუხლიდან, სადაც ხედავთ ჩვენ ასეთ ისტორიას, როცა ერთ-ერთმა ფარისეველმა მიიპატიჟა სახში. ყველამ ვიცით არა ეს ადგილი. მაგრამ მოდი აი ამ ტექსტს ავიკითხავ და ჩვენი ზიარების წინ მოდი აი ამ ტექსტიდან ჩვენ რაღაცები ვისწავლოთ. რაღაცებს გადავხედოთ კიდევ. მოდი რაღაცები კიდევ განახლდეს ჩვენს გულებში. შეიძლება აქ ახალი არაფერი არ არის ერთი მოსმენით, მაგრამ მინდა რომ განახლდეს ეს ადგილი ჩვენს გულებში, რომ ჩვენ სიყვარულით ვემსახუროთ ღმერთს. თუ ჩვენ ყოველთვის გვეხსომება რამდენი რამ გვაპატია უფალმა, ჩვენი სიყვარული უფრო მეტად განახლდება ჩვენს გულებში, ჩვენს ცხოვრებაში ღმერთისადმი და მისი სიყვარული ჩვენ გვიბიძგებს იმისთვის, რომ მოემსახუროთ ადამიანებს. მისი სიყვარული გვიბიძგებს ჩვენ წმინდა ცხოვრებისკენ, გვიბიძგებს მსახურებისკენ. მადლიერება უფლისადმი ზურფასებო ჩვენში უდიდეს მადლს მოიტანს, რომელთაც მოემსახურებით სხვა ადამიანებს. ამიტომ არის საჭირო, რომ ჩვენ დრო და დრო ვიხსენებდით იმ ჭეშმარიტებებს, იმ უბრალო ჭეშმარიტებებს, რომელზეც აგებული არის ჩვენი სულიერი ცხოვრება და ჩვენი სულიერი მდგომარეობა. მე მინდა წავიკითხო ლუკას მეშვიდე თავიდან 36 მუხლიდან, სადაც წერია: ვინმე ფარისეველთაგანი სთხოვდა, მასთან ეჭამა პური, შევიდა იმ ფარისევლის სახლში და სუფრას მიუჯდა. და ჰაცოდვილი დედაკაცი იყო ქალაქში. როგორც კი გაიგო ფარისევლის სახლში ზისო, ნელსაცხებელი მოიტანა ალებასტრონით. უკან დადგა მის ფერხთით,
სრებლით უსვლებდა ფეხებს და თავისი თმებით უყოცავდა. ფეხებს უყოცნიდა და ნელსაცხებელს სხებდა. ფარისევლმა, რომელმაც იესო მიიწვია, ამის დანახვაზე გაიფიქრა. ეს რომ წინასწარმეტყველი იყოს, შეიტყობდა ვინ და რანაირ დედაკაცი ეხება მას, რადგან ცოდვილია იგი. მიუგო მას იესომ და უთხრა, რაღაც მაქვს შენთან სათქმელი, სიმონ. უპასუხა, თქვი მოძღვარო. იესომ თქვა, ერთ მევახშეს ორი მევალე ჰყავდა. ერთს 500 დინარი ემართა, მეორეს 50. მაგრამ რა კი არ ჰქონდა, თრითი გადაეხადათ, ორივეს მიუტევა. ახლა მითხარი, რომელს უფრო მეტად ეყვარება იგი? სიმონმა უპასუხა, მე მგონი, რომელსაც უფრო მეტი მიეტევა. მან კი უთხრა, სწორად განსაჯე. მიბრუნდა დედაკაცისკენ და უთხრა სიმონს, ხომ ხედავ ამ დედაკაცს? შენ სახლში შემოვედი და წყალიც არ მომეცი ფეხებისათვის. ამაკი ცრემლით დამისვალა ფეხები და თავისი თმებით შემიმშრალა. შენ არ გიკოცნია ჩემთვის ამას კი რასაც შემოვიდა, ჩემი ფეხების კოცნა არ შეუწყვეტია. შენ ზეთი არ გიცხია ჩემთვის თავზე, ამაკი ნელსაცხებელი მსხო ფეხებზე. ამიტომ გეუბნები, მაგას მრავალი ცოდვა მიეტევა, რადგან ძლიერ შეიყვარა, ხოლო ვისაც ცოტა მიეტევა, ცირედ უყვარს. შემდეგ უთხრა ქალს, მიგეტევა შენი ცოდვები. ცოცხალქ, მეს დიდება და მადლობა. ინქრისტულმა ადამიანებმა თავისთვის დაიწყეს ლაპარაკი, ვინ არისო, რომ ცოდვებიც რომ მიუტევაო მას. ხოლო იესომ დედაკაც უთხრა, შენ ვარ წმენდა, მიხსნა, მშვიდობით წადი. ჰალელუია. ცოცხალქ, მეს დიდება და მადლობა. მოდი ამ ისტორიიდან რამდენიმე საკითხი მინდა გავამახვილო ჩვენი ყურადღება და უბრალოდ ჩაუგვირდეთ ჩვენ ცხოვრებას, ჩვენს გულებს. რამდენად შენარჩუნებულია ჩვენს გულებში უფლისადმი სიყვარული, მადლიერება. როცა ტექსტს ვაკვირდებით ჩვენ, იყო ერთ-ერთი ფარისეველი, შეიძლება სხვადასხვა აზრი იყოს ეს ფარისეველი, რისთვის ეპატიჟებოდა იესოს, თავის გამოჩენა უნდოდა, პროვოკატორი იყო, რომელსაც რაღაცაში უნდოდა ქრისტეს გამოჭერა. მე არ ვურბავდები ახლა ამ სხვადასხვა აზრებს, მე უბრალოდ თვითონ ფაქტს მინდა, რომ მივადევნოთ თვალი. ამ ფარისეველმა დაპატიჟა იესო ქრისტე თავის ოჯახში და იქ შეიკრიბა უამრავი ადამიანი. შეიძლება ეს დედაკაცი არასასურველი სტუმარი იყო ფარისევლის სახლში, მაგრამ საერთოდ იმ დროს ტრადიცია იყო, როცა რომელიმე ადამიანი რაბინს ან მოძღვარს დაპატიჟებდა თავის ოჯახში და ამას გებულობდნენ მეზობლები და ქალაქში ან სოფელში, ადამიანები დაუპატიჟებლად იკრიბებოდნენ იქ, რომ მოესმინათ იმ რაბინისთვის და ეს ნორმალური იყო. შეიძლება დაპატიჟებული სულაც არ ჰყავდა ფარისევლს ის დედაკაცი, მაგრამ იმ დედაკაცმა რომ გაიგო, რომ იესო მოძღვარი იყო იმ ადგილზე მოსული, მოვიდა მასთან. როგორც სხვა ადამიანები, ეს იყო ჩვეულებრივი ტრადიცია, როცა რაბინის მოსასმენად ან მოძღვრის მოსასმენად იკრიბებოდნენ ადამიანები. და როდესაც ეს ადამიანები შეიკრიბნენ, რა თქმა უნდა, თვითონ სიმონის გამონათქვამებიდან ვხედავთ, რომ არასასურველი სტუმარი იყო ეს ქალი მისთვის. და როდესაც იესო იჯდა, წერია ზრუფასებო, ეს ქალი მიუახლოვდა უკნიდან, მას ფეხები დაბანა, რითი თავისი ცრემლებით ტიროდა. ესე იგი, რაღაც მოხდა ამ ქალის გულში. შეიძლება ეს ისტორია ზუსტად არასახავს, როდის მოხდა ამ ქალის გულში რაღაც, რა მოისმინა ისეთი იესოსგან. ფაქტი არის, რომ იესო იქ პურის საჭმელად ხო არ მივიდა მარტო, ის იქ საუბრობდა, ლაპარაკობდა. იმ დედაკაცს მოსმენილი ჰქონდა იესო ქრისტეს შესახებ, იმიტომ რომ გაიგო, რომ იესო იქ იყო და ფაქტიურად ამას რაღაც წინა ისტორია უძღვის, მე ასე ვფიქრობ, რაც ამ დედაკაცის გულს ეხებოდა. და როცა იქ მივიდა ზრუფასებო, მივიდა ადამიანი გამშვალული ქრისტესადმი სიყვარულით, მოწიწებით და ისე ეხებოდა იესო მის გულს თავისი სიტყვით, რომ მას ცრემლების დიოდა და იმ ცრემლებით ბანდა ფეხებს, უკოცნიდა ფეხებს და თავისი ლამაზი თმებით ზრუფასებო ის უმშრალებდა ფეხებს. ეს რომ სიმონ ფარისეულმა დაინახა, შემოზრუფასებო, გულში გაიფიქრაო, რომ ეს წინასწარმეტყველი რომ იყოს ნამდვილი, ეცოდინებოდა როგორი ქალი ეხება მას. იესომ ყველაფერი იცოდა. იესომ უფრო მეტად იცოდა, ვიდრე სიმონ ფარისეველმა იცოდა. სიმონ ფარისევლის თვალში შეიძლება ეს ქალი იყო და ფაქტია, რომ ხედავთ, რომ ეს ქალი კარგი რეპუტაციით იმ ქალაქში არ სარგებლობდა. ეს ის ქალი იყო, რომლის შეხება სიმონისთვის გაუწმინდურების ტოლფასი იყო და ის ამბობდა ეს, რომ წინასწარმეტყველი იყოს. მაშინ ეცოდინებოდა, როგორი ქალი ეხება მას. ალბათ ეს ქალი, რომ სიმონს შეხებოდა, სიმონი ეტყოდა, განვეთ ჩემგან, მაუწმინდურებ. ეს ქალი რომ შეხებოდა სიმონს, ალბათ სიმონი მოიშორებდა მას თავიდან, მაგრამ ჩვენი უფალი მოვიდა ქვეყნიერებაზე იმისთვის, რომ მოეძებნა ზუსტად ასეთი ადამიანები, მოეძებნა ცოდვილი ადამიანები,
იმიტომ რომ იესომ თქვა, ექიმები ჭირდება ვის? ჯანმრთელ ადამიანს კი არა. ექიმი ჭირდება ავადმყოფ ადამიანს. ცოდვის პატიება ვის ჭირდება? მართლებს კი არა. ცოდვის პატიება ჭირდება უმართლო ადამიანებს, ცოდვილ ადამიანებს და იესომ თქვა, მე ცოდვილთა დაკარგულთა მოსაძებნად მოვედი ამ ქვეყანაზე. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. მე ღმერთს მადლობა სწირა, რომ ჩვენ ცხოვრებაში დადგა ერთი ბედნიერი დღე, როცა იესო შეხვდეთ ჩვენ. ჩვენ რომ სიმონს შევხვედროდით, ალბათ სიმონი თავიდან მოგვიშორებდა. ჩვენ რომ ადამიანთან მოსულიყავით, შემოძვრფასოს მოვა დებო. ადამიანთან რომ მოსულიყავით ჩვენ, ადამიანები მოგვიშორებდნენ თავიდან. წმინდა ადამიანებთან რომ მოსულიყავით, რომლების თავიანთი სიწმინდით ამაყობდნენ და სიწმინდის მანტიით არიან შემოსული ისინი იყვნენ. ჩვენ უწმინდურები ხართ, განვედით ჩემგან. და ისიც არის ერთ დროს მორწმუნე ჩვენი და-ძმები, როცა ეკლესიაში გამოღვიძება მიდიოდა, ხშირად მესმოდა ხოლმე, რომ ჩვენი დები თავიანთ ურწმუნო ქვრივს ეუბნებოდნენ, რომ აი დაანებე სასმელს თავი, დაანებე სიგარეს თავი და მერე მოდი ეკლესიაში. მე მათ უთხარი, შემოძვრფასებოა, ნუ სოდავ და არასოდ პრიორიტეტებს ნუსახავთ, იესო ქრისტე ასათებისთვის მოვიდა. თუ შენმა ქმარმა შეძლო წმინდა ცხოვრება ქრისტესთან ეკლესიის გარეშე, იმას რაღა უნდა მაშინ ეკლესიაში? მაგრამ ქრისტეს გარეშე წმინდა ცხოვრება არავის არ შეუძლია. ქრისტეს გარეშე ძვრფასებო გამოსწორება არავის არ შეუძლია. ადამიანები მოდიან ქრისტესთან ისეთი როგორებიც არიან. და როცა უფალი ეხება მათ გულებს ძვრფასებოა, ადამიანები ინანიებენ, ადამიანები ღვთის წინაშე ტირიან, მათ მოაქვთ ლოცვებში თავიანთი ცოდვები, თავიანთი მდგომარეობა, ჯვრიდან მოდის მადლი, რომელი მადლიც ეხება მათ გულებს და წმენს მათ. ღმერთს დიდება და მადლობა. ჩვენ ხო გამოცდილი გვაქვს ეს შემოძვრფასებაა? როცა მოვიდანიეთ, უფალი რო შეეხო ჩვენს გულებს და გვაპატია, მარტო კი არ გვაპატია, გაიხსენეთ ის დღეები, როცა სახში წახვედით შემდეგ და გულში როგორი სურვილი ჰქონდათ, აღარ გინდოდათ ცოდვისკენ მიბრუნება, აღარ გინდოდათ უმართლობაში ცხოვრება, გინდოდათ რომ სულ უფალში ყოფილიყავით, გინდოდათ რომ სულ უფლის სიტყვაში ყოფილიყავით. გაიხსენეთ, ეს არის მადლის მოქმედება, რომელიც ჩვენ პრაქტიკაში ვნახეთ ჩვენს გულებში. მართალია შეიძლება დაცემებიც ვნახეთ, მართალია შეიძლება დაბრკოლებებიც შეხვდა, ეშმაკი იბრძვის არ ნებდება, მაგრამ გაიხსენეთ ყოველთვის, როცა თუნდაც მორიგი შეცოდების დროს ღმერთის მადლი როგორ ეხებოდა გულებს, როგორ გატრიალებდა ისევ თავისკენ, როგორ გიზიდავდა ისევ ეკლესიისკენ, როგორ გადიოდა დრო, დაცემული ადამიანები დამემოწმებიან, გადის დრო, ეკლესიაში არ მისულხარ დიდი ხანია, მაგრამ შენს გულში რაღაც ანთია მაინც, შენს გულში მაინც ყურვილია, როდის მოვა ის დღე, რომ მივიდე ეკლესიაში. თუ ზარმაცი ხარ ამ დროს, ხვდები რომ ზარმაცი ხარ, გეზარება და ეს გულში ნაკლი გაქვს შენ, რომ რატო ვარ ასე. თუ რაღაცა პრობლემა გიშლის ხერს, უტრანსპორტობა ყოველთვის ნატრობდივას, დეტარდოდის გაიხსნება ტრანსპორტი, მივიდე ეკლესიაში. თუ რაღაცა ცხოვრებისეული პრობლემა გაწუხებდა და გაბრკოლებდა, ნატრობდი, როდის გადავჭირე ამ პრობლემას და მოვალ ეკლესიაში. ეს ღმერთის მადლია, ეს მისი სიყვარულია, რომელიც მოქმედებს ყოველი ჩვენთაგანის ცხოვრებაში და ამისთვის ღირს ყოველთვის მადლიერებით ვიდგეთ მის წინაშე, ამინ. უფალი რომ არ იყოს, მის ხელს რომ არ ვეჭიროთ, ჩვენ არც ერთი ჩვენთაგანი დღეს აქ არ ვიქნებოდით. მაგრამ ის რომ ჩვენ დღეს აქ ავართ, ყოველ კვირა მოუღლელად მოვდივართ უფლის წინაშე და კვირის იქითაც ვინც ემსახურება კიდე უფალს, ამას რომ აკეთებ, ამისი მიზეზი უფალია, ამისი მიზეზი მისი სიყვარულია, რომელიც შენს გულში ანთია, ამისი მიზეზი ის არის, რომ შენ ოდესღაც ჩაიმუხლე ქრისტეს ფეხებთან, კოცნიდი მას, მე სულიერ პლანში ვამბობ, ტიროდი ცრემლებით ბანდი ფეხებს, თმებით მას ფეხებს უმშრალებდი და შენი გული მადლიერებით იყო აღსავსე. ცოცხალ ღმერთს დიდება. მადლობა ღმერთს, რომ ჩვენ ადამიანთან არა გვაქვს საქმე. ადამიანები სიმონივით მოგვიშორებდნენ და იტყოდნენ, რომ თქვენ უწმინდურები ხართ, მაგრამ იესომ ჩაგვიხუტა ჩვენ. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. მიუტრია და როცა დაინახა ეს ყველაფერი უფალმა იესომ, და მინდა რომ ყოველი ჩვენთაგანი ძვრფასებო, თუნდაც დღეს ზიარების წინ, მოდი ძვრფასებო, ჩვენი გულები გადავსინჯოთ, გიყარს უწინდებურად უფალი? რა იყო მიზეზი ძვრფასებო ამისი, რომ როგორც უკვე თქვი, ამ ისტორიას შეიძლება რაღაც წინა ისტორია ქონოდა კიდევ, ადამიანის გულში განცდა, ფიქრი, იცოდა იესოს შესახებ. ფაქტი ის არის, რომ შემდეგ იესომ, როცა დაინახა ფარისევლის გულის ზრახვები, იმიტომ რომ ღმერთმა იცის ადამიანის გულში რა ტრიალებს, ღმერთმა იცის ამ გულში, ამ წუთში შენს გულში რა ტრიალებს, ღმერთმა იცის ამ წუთში შენ სადა ხარ ფიქრებში, რას ფიქრობ, როგორ ფიქრობ, რა მოტივები გაქვს, ღმერთს არაფერი არ გამოეპარება, ჩამოზურფასება. ცოცხალ ღმერთს დიდება ამისთვის, რომ ასეთი ღმერთი ყვავს ჩვენ, ამინ. გიხარია ასეთი ღმერთი, რომ ყავს, რო ვერაფერს ვერ უმალავ მას.
ძალიან ოცრგინდა, მაგრამ მაინც ვერ დამალავ. ღმერთს მადლობა, რომ ასეთი არის უფალი. Ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გახსნილები ვიყოთ მის წინაშე. უფალო შენ მაინც იცი ყველაფერი. Უფალმა მაინც იცის, მაგრამ თუ კი რაღაცას გეკითხება კიდე ჩვენ, ღმერთ შენი გულწრფელობა აინტერესებს, როგორი იქნება შენი პასუხი. ღმერთ შენი გულწრფელობა აინტერესებს, თორე ღმერთმა ყველაფერი იცის, რაც შენს გულში არის. Საკუთარ თავს არის ცნობის, როგორც გიცნობს უფალი. Ამინ. Მიტრიალ და სიმონ ფარისევსთან დაეუნება. Სიმონ ერთ მევახშეს ორი მევალე ხავდაო. ხედავ ზურფასებაო. Და თქვა, რომ ერთს 500 დინარი ემართა, მეორეს 50. Მაგრამ იცით რა არის? Არც ერთს არ აქონდა რითი გადაეხადა. ორივე საპატიაო. ვის უფრო მეტად, რომელი უფრო მეტად შეიყვარებსო? ვისაც 500 აპატიაო. შემოდრიალ და დაეუნება. ნახე სიმონ. მე შენ სახლში შემოვედი. Და საერთოდ რომ აი ამ მუხლის მნიშვნელობა უფრო გავეგოთ, იმ ტრადიციაში ასეთი რამე იყო. აღმოსავლეთში ტრიანი ნიადაგი არის. სანდლებით დადიოდნენ ხოლმე. და ისეთ როდესაც სტუმარი მოდიოდა სახლში, ტრიანი ფეხი ჰქონდა და ტრადიციაში სტუმრის პატივისცემის ნიშნად იყო ასეთი რაღაც, რომ წყალი მოჰქონდათ, რომ ფეხები დაებანა. ტრადიციაში ჰქონდათ, რომ მამაკაცი როცა მოდიოდა სტუმარი, ეამბორებოდა ხოლმე პატივისცემის ნიშნად. Და ზეცხებდნენ ხოლმე თავზე. Სიმონ ფარისეველმა იესო კი დაპატიჟა, მაგრამ ეს ისიც რა არის? აი სტუმარი რო დაპატიჟოდა, მაგალითად საჭმელი არ შესთავაზო. ან რაღაც ამ დაგვარი ვთქვათ, მოდით. ანუ სათანადო ბოლომდე პატივისცემა მან არ გამოიჩინა. სათანადო პატივი არ მიაგო იესოს. ის კი შემოვიდა დაპატიჟა. ახალგაზრდა გალილეველი, რომელზეც ათასნაირი მითქმა-მოთქმა იყო, მას შეიძლება უბრალოდ დაინტერესებდა კიდეს, ვინ არის ეს? დაპატიჟა, მაგრამ სათანადო პატივი, როგორც ალბათ სხვა რაბინს მიაგებდა, ისე არ მიაგო. და იესო ქრისტემ უთხრა მას, სიმონ, მე შენ სახლში შემოვედი და შენ წყალიც არ შემოგიდავაზებია, რომ ფეხები დამებანა. არ გიკოცნია, ზეთი არ გიცხია, მაგრამ რაც აქ შემოვიდა ეს ქალი, არ შეუწყვეტიაო ჩემი ფეხების კოცნა. ცრემლებით მას ფეხს და თვებით მიმშრალებს და მან ზურფასებო რასხო ზეთის ცხო იესო ქრისტეს ფეხებს ზურფასებო. ჰალელუია. ღმერთს დიდება და მადლობა. ზეთის ცხო ზურფასებო იესო ქრისტეს მან. დამით ისით რა უთხრა სიმონ მან? ისით რატო გააკეთა ეს? ბევრი ეპატია და უფრო მეტად შეიყვარა. ღმერთს დიდება და მადლობა. ბევრია თუ ცოტა ზურფასებო, ეხლა შეიძლება ადამიანები ხშირად მოწმობას რო ისმენენ. მაგალითად ერთმა ადამიანმა დაამოწმა, როგორი მაგარი ბიჭი იყო ქუჩაში, ძლიერი და ყველას მოსწონს რო ასეთი ადამიანი როგორ მოვიდა უფალთან, არა? დამოწმებებს უყურებთ ხოლმე ინტერნეტში, რომ ყოფილი კრიმინალური ავტორიტეტი როგორ გახდა მორწმუნე, ყოფილი მაგალითად ჯადოქარი როგორ გახდა მორწმუნე, ყოფილი ტერორისტი როგორ გახდა მორწმუნე. ეხლა ხანდახან უბრალო მორწმუნე ზის და ამბობს, რომ ვერო ასეთი გამვლელი ცხოვრება არ მქონდა. ზოგიერთი პატიოსან ოჯახში დაიბადა ისედაც. ხანდახან იბადა, მე როს ამოწმებენ ხოლმე, ერთხელ ერთი დამოწმების მოწმე ვიყავი, რომ ადამიანი მოწმობდა ისეთ რაღაცას, რომ შევხედი არა, როგორ დარბოდა ავტომატით, კალაშნიკოვით, რა ხდებოდა მის ცხოვრებაში და შემდეგ რომ შევხედი არა, ჯარში ნამყოფი ვარ, კალაშნიკოვის ზომებიც ვიცი და კალაშნიკოვზე ცოტა ბაღალი იყო რა ეს პიროვნება, ხო და ჩვენთვის ვფიქრე, რა შეხლეს ახადა ვიქნებოდა ეს, რომ ეხლა ერბინა აი ამ ტყვიამ რქვევითა და კიდევ რაღაცით, ხო? ისეთ ადამიანებს გინდა ხოლმე ხანდახან, რომ აი მაგარი დამოწმება ჰქონდეს რა. მაგარი ისეთი, რომ შთაბეჭდილება მოახდინოთ ადამიანებზე. მაგრამ მოციქული პავლე ვინ იყო ზურფასო? მოციქული პავლე არც ყაჩაღი იყო, არც ავტომატით არ დარბოდა, არც მებრძოლი იყო, არც ნარკომანი იყო, არც კრიმინალი იყო. მოციქული პავლე იყო გამალაილის ერთ-ერთ საუკეთესო მასწავლებლის ფეხებთან გაზრდილი რელიგიურ აზროვნებაში ჩამოყალიბებული ახალგაზრდა. დებით? არაფერი არ უნახია, მაგრამ როცა დაუწყო დევნა ქრისტეს სახელით მორწმუნეებს და შემდეგ როცა იესო გამოეცხადა და ირწმუნა, იცით რა თქვა? ცოდვილთაგან ყველაზე უფრო დიდი ცოდვილი ვარო. ამინ. ნიშნულობა არ აქვს შენ ახლა ჩვენ შორის ვინ უფრო დიდი ცოდვილი იყო და ვინ პატარა ცოდვილი იყო. ნიშნულობა იცით აი ამ ისტორიაში რას აქვს? ნიშნულობა იმას აქვს, რომ არც 50 ვისაც ჰქონდა ვალი, არც იმას არ შეეძლო გადახდა და არც მეორეს არ შეეძლო გადახდა. ჩვენ ცოდვილი ადამიანები მოვალეები ვართ ღვთის წინაშე ზურფასებო.
ყოველი ჩვენთაგანი მოვალე ვარ ღვთის წინაშე. 50 დინარი გმართებს თუ 500 დინარი გმართებს ამას არ აქვს მნიშვნელობა. მე თუ უფრო მეტი ცოდვა მქონდა და შენ უფრო ნაკლები ქონდა, არც ერთს არ შეგვეძლო ამ ვალის გადახდა. Არც ერთი არ ვიყავით ჩვენ იმ მდგომარეობაში რომ ჩვენ გადაგვეხადა. Ორივე განწირულები ვიყავით ზრფასებო, მაგრამ იესო მწყალობით მდიდარმა ღმერთმა ორივეს ერთნაირად გვაპატია. ამინ. Ამიტომ დიდი ცოდვა თუ პატარა ცოდვა ამას არ აქვს მნიშვნელობა. მოციქულმა პავლემ ჩათვალა, რომ ყველა ცოდვილთაგან დიდი ცოდვილი იყო, მაგრამ სინამდვილეში ის ყველა ცოდვილზე დიდი ცოდვილი არ ყოფილა. მასზე უფრო დიდი ცოდვილებიც იყვნენ, მაგრამ საქმე აქ რაში არის? არც მას შეეძლო თავისით გადაეხადა ვალი. აქ მთავარი ღმერთის მადლი და წყალობა ჩამოძრფასება. ჩვენ არც ერთ ჩვენთაგანს, არც დიდისგან, არც პატარისგან არ შეგვეძლო თავის დახსნა. Თუ ადამიანი ზრფასებო ცოდვაში ცხოვრობს, ცოდვა სხვადასხვა მეტასტაზები გააჩნია, სხვადასხვა ფესვები აქვს ცოდვას, სხვადასხვა სიღრმეები აქვს ნებისმიერ ცოდვას და ადამიანს ცოდვილს უჭირს იქიდან გამოსვლა. Და როცა უფალი იესოს სიტყვას გებულობს ადამიანი, როცა ადამიანი მოდის უფალთან და ინანიებს, ქრისტეს სიყვარულს განიცდის და ქრისტე პატიობს მას. ამინ. Და რამდენადაც გააზრებული გაქვს შენ ცხოვრებაში, რამდენი გაპატია იესო ქრისტემ, იმდენად გიყვარს შემდეგ უფალი. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. ამაზე ლაპარაკობდა უფალი იესო ქრისტე, როცა ლაპარაკობს ზრფასებო ამ ურთიერთობებზე. Და ამ ქალსეულებას შემარც მე ნამ გადაარჩინა გეპატია შენი ცოდვები. ღმერთს დიდება და მადლობა. აი ამ ყველაფრის თუ შემოზრფასებო, რომ ასეთი უფალი ყავს შენ, შევიყვაროთ უფალი მთელი გულით. ამინ. და როცა ჩვენ რაიმე მსახურებაზე ზრფასებო, ჩვენ გვიკიდია ხელი, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ მადლიერები უნდა ვიყოთ ღმერთის. ჩვენი მსახურება იწყება ზრფასებოა. არა ხელფასიდან, არა პატივიდან, არა დაფასებიდან, არა რაღაც ტიტულებიდან. აბსოლუტურად ამას მსახურებასთან კავშირი არ აქვს. მსახურება იწყება საიდან? უფლის სიყვარულიდან. ღმერთმა გაპატია შენ ყველაფერი. და შენ დღეს გაქვს სურვილი, უფალო, მე მინდა შენთვის რაღაც გავაკეთო. მე მინდა უფალო შენთვის რაღაც ვაკეთო. იესო ქრისტემ თქვა მოციქულ პავლეზე, რომ მას ბევრი ტანჯვა უნდა გადაეტანა რის გამო? მის გამო. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ პავლე მოციქული რის გამო იტანჯებოდა? სახარების გამო. როცა ადამიანებს უქადაგებდა სახარებას, მისთვის ეს იყო მსახურება. ღმერთისთვის ეს იყო სათლო და მოსაწონი. მოციქული პავლე რო დადიოდა და ქადაგებდა სახარებას, შეიძლება ეკლესიაში ყველა მოციქული არ არის, ყველა მწყემსი არ არის, ყველა მასწავლებელი არ არის. შეიძლება ზრფასებო ყველა არ არის მოწოდებული წინასწარმეტყველად, მაგრამ ყველა ხართ და ყველა ვართ მოწოდებული ჩვენ მსახურებისთვის. ამინ. ყველა მოწოდებული ვართ იმისთვის, რომ რაღაცით ჩვენ მსახუროთ ერთმანეთს. მახსოვს, როდესაც მოვედი ეკლესიაში, ჩემი პირველი მსახურებები ადრეს მითქვია, ეს იყო შეშის შეხვა, ეს იყო დაბარვა, დათოხნა ჩვენი მორწმუნეების, დაძმების, მოხუც ადამიანებს, როცა ვეხმარებოდით მათ ბაღებში. ეს იყო მსახურება. ახალგაზრდები ცოტა ვიყავით ჩვენ და უბრალოდ ოჯახში აღზრდას გაძლევს იმის საშუალებას, რომ უფროსი ადამიანი შენზე წინ არ გაუშვა ესეთ საქმეში, რომ თუ ჩემი ძმა მიდის ხანში შესული ვიღაცას დაეხმაროს, მაგალითად დასათოხნი აქვს თუ შეშა აქვს დასაჩეხი და ამ დროს ახალგაზრდა მხართეზოზე წამოწვევი, სიდის მომდა გაგაცამართლოს წესით. მსახურება აქედან იწყება ჩამოზრფასება. ერთხელ მახსოვს ბატატოს დამოწმება, მაშინ გამახსენდა მე, როცა ახალმოსული იყო და უნდოდა მსახურებაში რაღაცადაც ბაუ დამავალე რამეო და ერთხელ რაღაცა ისე შემოტყობინეს მოულოდნელად, ერთი რაღაცა პრობლემა იყო, უპატრონო ადამიანი გარდაიცვალა, დასასაფლავებელი იყო და გამახსენდა ტატო და დაურეკე მერე, ტატო მეთქი საქმეა შენთვის. ო ძმა, როგორც იცი ხოლმე, კი ძმაო ჯან, მაშინაც ესე იცოდა ხოლმე რაღაცნაირად და მეთქი კუდარი უნდა დავასაფლაოთ. ეს იყო კარგი მსახურება იყო რა ტატა. კმაყოფილი ხო დარჩი? გასახსენებლად ხომ მაინც აქვს არა დღეს? რა არის ის ზურფასობა? ჩვენ ამით ვემსახურებით, სხვებს ვემსახურებით. Ну, გიგრე, სუ სახარებას კი არ ვქადაგებ, კუდრებსაც ვასაფლავებ, თოხნი კიდეს, დღესაც ვაკეთებ რაღაცებს, მარტო კათედრასთან კი არ ავდგებარ. ჩემო ზურფასობა, ჩვენ გჭირდება მოემსახუროთ ერთმანეთს და ადამიანებს. ჩვენ უნდა ვაკეთოთ ის, რაც ადამიანებს სჭირდება ზურფასობა. რისთვისაც მოგვიწოდა უფალმა. ყველა რაღაცისთვის ავართ მოწოდებული. ყველას რაღაცა გვაქვს უფლისგან მონიჭებული, ჩამოზრფასებოა. ყველას რაღაც გვინდა შეგვიძლია ვაკეთოთ ჩვენი უფლის წინაშე. ამინ. ღმერთს დიდება და მადლობა. არ აქვს მნიშვნელობა რა ჩინი გაქვს, რა ტიტული გაქვს, ვინ ახარ შენ, წყემს დაგიძახებენ, მოციქულს დაგიძახებენ. ჩვენ ყველანი უპირველეს ყოვლისა ზრფასებოა.
როგორ დაგიძახო ერთხელ მეუნებიან? დამიძახე ძმა. Რა თქმა უნდა, მიღებულია პროტესტანტულ წრეებში პასტორო, მწყემსო და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემთვის ყველაზე სასიამოვნოა, როცა ადამიანი თვლის, რომ მე მისი ძმა ვარ. ხშირად შეიძლება დამიძახოს პასტორი და ამ დროს ვატყობ ადამიანს, რომ ძმად კი არ აღმიქვავს, უფროსად აღმიქვავს. ეკლესიაში დირექტორად აღმიქვავს, თავის ზემდგომად აღმიქვავს. Მე ასე დროს მიმაჩნია, უბრალოდ ძმად მიგაჩნდე. ძმად იესო ქრისტეში, ამაზე უდიდესი ტიტული არ არის ძვირფასებო ჩვენ ცხოვრებაში. ჩვენ დაძმები ვართ იესო ქრისტეში და ჩვენ ერთმანეთს უნდა მოვემსახუროთ. ერთმანეთისადმი მსახურება ეს უფლის მსახურება არის. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. ჰალელუია. და ჩვენ უნდა ვისწავლოთ ძვირფასებო ამ ისტორიიდან, რომ სიმონმა მოიწვია ის. შეიძლება იესო შენ მოიწვია შენს გულში, მაგრამ ემსახურებით ვარაუფალს. შეიძლება სიმონივით უამრავმა ჩვენთაგან მომოიწვიეთ ქრისტე ჩვენ ცხოვრებაში. შემოუშვით რაღაც დონეზე ჩვენს გულებში. გაუმასპინძლით თითქოს, უფრა გაუშალეთ მას, მაგრამ იესოს უფრო მეტი უნდა ჩვენგან. იესოს უნდა, რომ ჩვენ ცრემლით მისი ფეხები დავალბოთ, ფეხი დაუბანოთ, ვკოცნოთ, ვეფეროთ და ვაკეთოთ რაღაც მისთვის, ამენ? სათანადო და პატივი მივაგოთ მას. ხანდახან ადამიანები ჩვენ ღებულობთ უფალს, მოდივართ ეკლესიაში, ქრისტემ გვაპატია ცოდვები, კარგია, მაგრამ ძვირფასო ადამიანო დაფიქრდი, საკმარისი არის განა ის, რომ ქრისტემ შენ ცოდვები გაპატია? საკმარისი არის და ამით მაყოფილდები შენ, რომ უბრალოდ რაღაც მიიღე უფრისგან და მოდიხარ ყოველკვირა ეკლესიაში და სიტყვას ისმენ, გემსახურებიან, მიდიხარ კმაყოფილი? ნუ თუ შენ ამით კმაყოფილდები, ნუ დარჩები სიმონივით, უბრალოდ ამის თქმა მინდა დღეს ამ ისტორიიდან. იყავი ამ ქალივით, რომელი ქალი ძვირფასებო გამომდინარე იმ სიყვარულიდან, რომ უფალმა ბევრია პატია. შეიყვარა უფალი, მას კოცნი და ფეხებზე ეფერებოდა იესოს, ცრემლით ულბობდა ფეხებს. გაქვს თუ არა ეს დამოკიდებულება უფალთან? გაქვს თუ არა ეს დამოკიდებულება მის სხეულთან? იესო ქრისტეს სხეული ეკლესია არის, შემოძვირფასებო. გაქვს თუ არა ის დამოკიდებულება, რომ შენს დაძმას ფეხი დაბანო? გაქვს თუ არა ის დამოკიდებულება, მოემსახურო ეკლესიას, გააკეთო ის, რაც ეკლესიას ჭირდება? გაქვს თუ არა ის დამოკიდებულება, როგორი შავი საქმეც არ უნდა იყოს? შავ საქმეში უწმინდური ადამიანები და ურზმნოები გულისხმობენ ხოლმე კრიმინალს. მე ამ შავ საქმეზე არ ვლაპარაკობ. მე შავ საქმეზე ვლაპარაკობ. შეიძლება დასათოხთან იყოს, დასაბარი იყოს, შეიძლება კათედრასთან არიდიგე ყოველთვის, მზად ხარ თუ არა შენ გააკეთო ის უბრალო საქმეს, რასაც ერთა მცირეთაგან ისვის აკეთებ, უფლისთვის აკეთებ. შეიძლება ვთქვათ, რომ ავადმყოფ ადამიანთან რომ მიხვედი მერე რა? მერე რა და ქრისტესთან მიხვედი შენ? იმ ავადმყოფ ადამიანთან რომ მიხვედი, მისთვის რომ ილოსე, რო ანუგეშე, თუ საშუალება ქონდა ერთი ორი კაპიკი რომ დაუტოვე წამლის ფული, ან რაღაცა მიუტანე, ან უბრალოდ გაამხნევე, როგორ ფიქრობ, არაფერია? შენ ამას იესოსთვის აკეთებდი და თუ შენ ამას აგრძელებ, მიიღებ შენ საზღაურს. თუ შენ მიხვალ პატიმართან და მოინახულებ და რაღაცას მიასწვი, ან მის ოჯახს დაეხმარები, ეს მადლია უფლის წინაშე. თუ დაინახავ ადამიანი მშიერია, შენი ლუკმაპური გაუნაწილე, ნუ აული გვერდს. თუ ხედავ, რომ რაღაც აკლია და შენ მოჭარბებული გაქვს და აღარც ისმევ, ხო? გაუნაწილე. შეიძლება თქვა, რომ ეს ძმაო, ეხლა სულიერი ადამიანი არ ხარიან ხოლმე, ასეთ სულიერები შენ ნაცვამს რომ ისემ რა, აბა შენ როგაცვია ის გაიხადე, ამასაც გავიხდი და მივსემ, პრობლემა არ არის. მაგრამ ასეთი ადამიანები არც იმას აკეთებენ და არც იმას აკეთებენ. მე მინდა გითხრა ძვირფასებო, თუ დაინახავ რომ შიშველია და შეგეძლია ჩააცვი მას, თუ დაინახავ რომ შიერია შენი ლუკმაპური გაუნაწილე მას, და როცა მიხვალთ უფალთან, უფალი იტყვის: შიერი ვიყავი და მაჭამე, შიშველი ვიყავი და ჩამაცვი, ავად ვიყავი და მინახულე. როდის უფალო? აი ჩემ ერთ ცირეთაგანს რომ უკეთებდი, მე მიკეთებდი ამბობს უფალი. ღმერთს დიდება და მადლობა. უამრავი საქმე, რასაც შენ აკეთებ დღეს ადამიანებისთვის, ამას უფლისთვის აკეთებ შენ. ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა. როცა ლოცულობ ქვეყნისთვის და შუამდგომლობ ამისთვის, დროსა და ენერგიას ხარჯავ, ესეც მსახურება არის. ნებისმიერი რამ, რასაც აკეთებ შენ უფლისთვის და ადამიანებისთვის, ეს მსახურება არის უფლის წინაშე. ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა. ამინ. ვისაც გააზრებული არ აქვს რამდენი აპატია უფალმა და რამდენი გააკეთა უფალმა მის ცხოვრებაში, ეს ადამიანები ამას ვერ გააკეთებენ. მაგრამ თუ გააზრებული გაქვს რამდენი გაპატია უფალმა,
მადლიერების ნიშნად. ემსახურეობს და შენი საზღაური იქნება ზეცაში. ღმერთს დიდება და მადლობა. დიდი განსხვავება მათ შორის, ვინც ემსახურება ღმერთს და ვინც არ ემსახურება. ხშირად ადამიანები დიდზე ფიქრობენ. ადამიანები ფიქრობენ, რომ მსახურება ეს კათედრაა. კათედრა არ არის მსახურება მარტო. მსახურება კათედრის იქით არის. მსახურება მარტო ქადაგება არ არის. მსახურება ბევრი რაღაც არის ქადაგების იქით. ამიტომ დაგვეხმაროს უფალი. ეს დიდი განსხვავება არის. Da ეზეკიელში წერი ასეთ სიტყვები 44 თავში რამოდენიმე მუხსავე გითხავ ასე ამბობს უფალი მეცხრე მუხლი მეათე და მეცამეტე ასე ამბობს უფალი ღმერთი ყოველი უცხოელის შვილი რომელიც ისრაელთა ზეთა შორის ცხოვრობს წინა დაუცვეთელი გულით და წინა დაუცვეთელი ხორცით არ უნდა შემოვიდეს ჩემ საწმინდარში აგი გამშორდნენ ლევიანი რომლებიც გახდნენ განგარ ისრაელს უკან რომ აედევნა თავის კერპებს იტვირთავენ კიდევ მას თავიან სასჯელს ვერ მომიახლოვდებიან სამსახურად ვერც მე და ვერც ჩემს რომელიმე სიწმინდეს წმიდათა წმინდაში იტვირთავენ თავიან სირცხვილსა და სისაძაგლეს რაც ჩაიდინეს ნახე ზურფასებო ღმერთთან სიარული როცა ვლაპარაკობ ჩვენ აი ამ მუხლების თანახმად უფალმა აღსანა ვინ აღსანა წინა დაუცვეთელები ვინც იყვნენ უცხოტომელები და ის ლევიანელები რომლებიც გამდგარ ისრაელს გახვნენ თან უპირველეს ყოვლისა ჩემო ზურფასებო უნდა ვიცოდეთ რომ როცა ღმერთის სახურებას და ღმერთთან სიარულზე ვლაპარაკობთ ღმერთი აფასებს ზურფასებო ჩვენს კეთილსინდის ერთცხოვრებას მეთანხმებით ეს არის მის წინაშე უმციკლოებაში სიარული მის წინაშე წმინდა სიარული ჩემო ზურფასებო ჩვენ იმიტომ ვარ დღეს მორწმუნეები რომ ჩვენ ღვთის წინაშე უნდა ვიაროთ უმციკლო წმინდად ეს არ ნიშნავს სრულყოფილებას, ხშირად როცა სიწმინდეზე ვლაპარაკობთ ხოლმე, ადამიანებს იმედი ეკარგებათ. ყველაფერი წმინდა, იცით რა არის, ძალიან უბრალოდ რომ გითხრათ, ყველაფერი ის რაც სწორია. ყველაფერი ის რაც კარგია. ყველაფერი ის რაც პატიოსანია. ის რაც კეთილსინდისიერია. ის ყველაფერი წმინდა. კეთილსინდისიერი წმინდა, სუფთა, პატიოსანი უნდა იყოს შენი ფიქრები, შენი გამონათქვამები, შენი მოტივები და შენი საქმეები. Tu arahar კეთილსინდისიერი პატიოსანი. Tu arahar შენშინაგან ადამიანში ასეთი ვერც გარეგნულად ვერ იქნები. ასეთებს ზურფასებო უფალი ამბობს რომ ჩემს საწმინდარში ვერ შემოვლენ. დადგება დრო როცა უფალთან მივლენ ადამიანები და იცით რას ეტყვიან? უფალო, შენი სახელით წინასწარ ბატყველებდი, შენი სახელით ეშმაკებს დევნიდი, შენი სახელით სასწაულებს ვაკეთებდი. მაგრამ იესო რას ეტყვის? მე თქვენ არ გეცნობთ ურჯულოების მოქმედმა. ჩემო ზურფასებო, ესენი არ არიან ურწმუნო ადამიანები, ესენი ის ადამიანები იყვნენ, რომლებიც ეკლესიაში იყვნენ. ესენი ის ადამიანები იყვნენ ზურფასებო, რომლებიც ნიჭებშიც მოქმედებდნენ, მაგრამ ესენი ის ადამიანები იყვნენ, რომლებიც არაკეთილსინდისიერები იყვნენ. ესენი ის ადამიანები იყვნენ, რომლებიც ცხოვრებაში დაივიწყეს მათ სიწმინდე, განწმენდა, კეთილსინდისიერება, უმციკლოების სიარული. ისეთ რაც შევიათ ცხებულებაში ყოფ ადამიანებს, ამას მეგიზიარებთ რომელიც ზურფასებოა ცხებულებას ვაფასებ და ცხებულებით უმოქმედებ ამდენი წელი არის იცით რა ახასიათებს ერთი რა და მინდა რომ უბრალოდ ისოდეთ ყველამ ხანდახან თუ არ იფხიზლა ცხებულმა ადამიანმა მას გონია რომ რაღაცით გამორჩეული არის ხალხისგან ამ ცხებულ ადამიანს შეიძლება ეგონოს რომ ღმერთი შენთან დათმობებზე წავა იმიტომ რომ შენ ესეთი კარგი ხარ და შეუცვლელი ხარ და სხვა ადამიანს თუ მოსთხოვს რაღაცაზე პასუხი შეიძლება შენ არ მოგთხოვოს ღმერთმა. იმიტომ რომ შენ ღმერთისთვის გამორჩეული ხარ, ფავორიტი ხარ. ეს იბადება ხოლმე ცხებული ადამიანების გულში და თუ არ მოინანიეს, აი ამ დროს ზურფასებო ადამიანები واردებიან ურჯულოებაში, არაკეთილსინდისიერებაში. შეიძლება ნიჭება იმოქმედოს, მაგრამ თუ ამ დროს უფალი მოვიდა, უფალი გეტყვის მე შენ არ გიცნობ. გაუკვირდება, ამას ვაკეთებდი, იმას ვაკეთებდი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. იესოს უნდა შენი კეთილსინდისიერება, იესოს უნდა შენი წმინდა სიარული, იესოს უნდა რომ შენ დღეს ემსახურო მას, პატიოსანი იყო აზრებში, ფიქრებში და ამიტომ ამბობს უფალი, ჩემ საწმინდარში ვერ შემოვლენ ასეთები. მაგრამ შემდეგი მუხლები კიდევ ზურფასებო ლაპარაკობს რას? იმ ადამიანებზე რომელი ადამიანები ზურფასებო ემსახურებოდნენ უფალს მოდი გაუფრთხილდეთ ღმერთთან ურთიერთობას მოდი ღმერთთან ურთიერთობაში ვიყოთ ისეთები როგორც ეს ქალი იყო თავდაბლები ყოველთვის ნიშნულობა არ აქვს მე მჯერა რომ
მაღლდაშობილი ვარ. მე მჯერა რომ გადარჩენილი ვარ. მაგრამ მე ჩემ ცხოვრებაში ყოველ ლოცვას ვიწყებ იქიდან. უფალო, ადამიანი ვარ. თუ რამეს ხედავ ჩემში, ამოიღე ჩემი გული და რა ჩენ არ ციამოვნებს. თუ რამე შეცდომა დაუშვი, ნებლით იყო თუ ნებლით იყო, უფალო, მაპატიე. და მე მჯერა რომ ღმერთს ციამოვნოს როცა ჩვენ, სრულ თავდაბლობით კი არა, მართლა უნდა გვინდოდეს ეს. შეუსტომელები არც ერთი არა ვართ. ის მინდა ღმერთი არის. და ის მინდა ღმერთი, როცა მის წინაშე ვდგევარ, მე მინდა რომ ვიყო კეთილსინ დისიერად მის წინაშე. მას ვერაფერს ვერ დაუმალავ. ამიტომ ხშირად მიდი მის ფეხებთან. ხშირად დაუკოცნე ფეხები. ხშირად დაღვარე მის წინაშე ცრემლი, ხშირად მოუხმე მის დიდებულ სახელს. ღმერთს დიდება და მადლობა. არსებობს ხალხი, რომლებიც ხვებს არ უყურებენ ზურფასებო. მაგრამ ერთგულად ემსახურებიან უფალს. ეზეკელში წერია ასეთი სიტყვები კიდევ. მეთხუთმეტე, მეთექვსმეტე მუხლი, ხოლო ლევიანი, ღვთისმსახურნი. ისეთ ლევიანშიც იყო ადამიანები, რომლებიც არ იყვნენ ღვთისმსახურები. ლევიანელები იყვნენ, წინა მუხლებში რომ წავიკითხეთ. მაგრამ აქ ვკითხულობთ ახლა ლევიანი ღვთისმსახურნი. ძენი ცადოკისა, რომლებიც ასრულებდნენ სამსახურს შემსაწმინდარში. როცა ისრაელის ძენი განმიდგნენ, ნახეთ? როცა ისრაელის ძენი განმიდგნენ, ისინი მაინც ემსახურებოდნენ ღმერთს. მომიახლოვდებიან, რათა მე მსახურონ და ახლოს იდგნენ ჩემს წინაშე, ქონისა და სისხლის შემოსაწირად, ამბობს უფალი ღმერთი. ისინი შემოვლენ შემსაწმინდარში, ისინი მოუახლოვდებიან ჩემს უფრას, რათა მე მსახურონ და აღასრულონ თავიანთი მოვალეობა. ამინ. ვინ იყვნენ ეს ლევიანელები? თუ ის ლევიანელები განუდგნენ იმ დროს ღმერთს და გახვნენ ცნობილ ისრაელს, ეს ლევიანელები ძენი ცადოკისა, მიუხედავად განდგომილების აკეთებდნენ იმას, რაც უნდა ეკეთებინათ. და თქვა, ესენი შემოვლენ შემსაწმინდარში, ცოცხალ ღმერთს დიდება. შემდეგ წერია ზურფასებო, ღმერთი მათ იცით პრივილეგირებულ მდგომარეობაში აყენებდა. ასწავლონ ჩემს ხალხს წმიდათა წმინდა, წმინდისა და შებილწულის გარჩევა. უწმინდურისა და სუფთა შორის განსხვავება გააგებინონ. აი ასეთ ლევიანელებს უფალმა მისცა პრივილეგია, რომ მას ესწავლებინათ ისრაელისთვის, რა იყო წმინდა და რა იყო უწმინდური. ჩვენ ღმერთმა უნდა გვანდოს ზურფასება. შეიძლება საკუთარ თავზე რაღაცები ავიღოთ. სრულმასწავლებლები არიან ისინი, ვინც საკუთარ თავზე აიღეს და მოძღვრავენ ადამიანებს არასწორად, მაგრამ არიან ლევიანელები. არიან ღვთისმსახურები, რომელიც დღედაღამ ღმერთს ემსახურებიან, ღმერთი მათ გულებს ხედავს და ღმერთი მათ ცხებულებას აძლევს, ღმერთი მათ ნიჭს აძლევს, ღმერთი მათ უნარს აძლევს, რომ დამოძღრონ, ასწავლონ. ცოცხალ ღმერთს დიდება. რა არის ჩვენი საზღაური? ხშირად ისმის კითხვა ამ ყველაფრისა. ნახეთ რას ამბობს. ასევე ეზეკიელი. აი ასეთი ადამიანები ვინც იყვნენ? ხო ისრაელის 12 ტომს ყველას ჰქონდა წილი. მიწები ჰქონდათ, სახლები ჰქონდათ, მემკვიდრეობა ჰქონდათ. მაგრამ უყურეთ რას ამბობს უფალი. დაექნებათ მათ მემკვიდრეობა, მე ვიქნები მათი მემკვიდრეობა. სამკვიდრებელს ნუ მისცემთ მათ ისრაელში, რადგან მე ვარ მათი სამკვიდრებელი. ჰალელუია. ნახეთ ზურფასებო, ყველას თუ მიწა ჰქონდა და ნაკვეთები ჰქონდათ. ყველას თუ ჰქონდა ზურფასებო გამოყოფილი იქ ქონება, ყველა ტომს, ყველა ოჯახს. ღმერთი ამბობდა, მათ ნუ მისცემთ თქვენ შორის სამკვიდრებელს. შეიძლება ვთქვათ, რატო? ყველას აქვთ და მათ რატო არა აქვთ? მაგრამ უფალი ამბობდა, მე ვარ მათი სამკვიდრებელი. მე ვარ მათი მემკვიდრეობა, ღმერთს დიდება და მადლობა. შეიძლება ლევიანელებს არ ჰქონდათ მიწა, არ ჰქონდათ ნაკვეთები, შეიძლება მათ ბევრი რამ არ ჰქონდათ, მაგრამ მათ ყველაფერი ჰქონდათ, იმიტომ რომ ღმერთი იყო მათი მფარველი, ღმერთი იყო მათი მემკვიდრეობა. ცოცხალ ღმერთს დიდება. ყავს ღმერთი ჩათვალე, რომ ყავს გაქვს ყველაფერი. გაქვს ყველაფერი და არ ყავს ღმერთი ჩათვალე, რომ არაფერი არ გაქვს შენ. რაც არ უნდა ქონდეს შენ, თუ ღმერთი არ ყავს, ღარიბი ხარ, ღატაკი ადამიანი ხარ შენ. მაგრამ თუ ღმერთი გყავს, მდიდარი ადამიანი ხარ შენ, იმიტომ რომ ღმერთთან ერთად ყველაფერი გაქვს შენ. ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა. გესმით ღმერთის ერო, რას ამბობს დღეს სულიწმინდა ამ ადგილზე? ამას ლაპარაკობს უფალი და გვეულება ნებისმიერ ჩვენთაგანს. ხე ვართ მე, ამბობს ღმერთი, ყველაფერი გაქვს ცხოვრებაში. მაფასებთ მე, ამბობს უფალი, მე ვარ თქვენი მემკვიდრეობა. მე ვარ თქვენი ჯილდო, ამბობს უფალი. თუ თქვენ მაფასებთ მე, ასე ამბობს ღმერთი. ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. ჰალელუია. და კიდევ ერთი მუხლი და ჩვენი გულები განმავსადო ზიარებისთვის. იესო ამბობდა,
ვინც მე მემსახურება მე უნდა მომყვეს და სადაც მე ვარ ჩემი მსახურის იქ იქნება ცოცხალ ღმერთს დიდება ძურ ფასებო ამ სიტყვებისთვის იესო თქვა ვინც მე მემსახურება მე უნდა მომყვეს სადაც მე ვარ ჩემი მსახურის იქ იქნება და ვინც მე მემსახურება ნახეთ რას ამბობს უბარი მას სემს მას პატივს სემს მამა ხვდებით ძურ ფასო რა ზია ხლაპარაკი პატივის სემა Arazuru sutkiyat shem tuis. Zalian dit patius ksem zmao. Arazuru sutkiyat. Anshen aravis tuis git kuyat damianis tuis. Patius ksem da. Andros raigulis khveba amashi rosa patius sem adamians. Is autoritetia shem tuis. Is giqvar shen khom. Im adamians shen patius miageb. Im adamians khovrebashi pativis sema gamoikhateba rashi. Shen sitqvebshi, shen skvedebebshi. Shens sakmebs gaketebuli mis mimart, kho? Qualaperši chance rom shen adamians pativsem, ise ki ara rogor su ambovda upali, es khalki pativsumsems oriti bageebito. Bageebit pativsumsemelni tvaltmaktsebi arian. Oramdeni tvaltmaktsi adamiani minakhia tskhovrebashi, romlebis mosulanda bageebit. Zetsamdia uqani var zmao shen akhar chemtvis qualaperi, magram gavida dro da is ro arbi igis chemgan, rasats elodebodnen. Qualas uargisi adamiani gauqtibatvis. Magram arian adamianebi romlebits marshla pativs aktsemen. Arian adamianebi romlesats sheizleba shentvis bevris gaketebar sheuzliat, magram mat gamometqvelobashi grznob, mat sitqo pasukhshi grznob, mat mokvedobashi grznob. Erti chemi pativs semeli adamiani ro chemtvis ilotsebs, es chemtvis teli simdidrea. Rotsa mteli gulit ishu amdgolos etqvis upalo damilotse me, chemi mtsqemsi, damilotse chemi zma, upalo agurtxe. Chem tu ises teli sim didriari. Halleluja, vers dideva. Adamian is pati vise mazegela parakebit. Rogur khteba es. Da nakhet upali rasambobs. Vinc Iesos miqveba. Vinc Iesos patius miagebs da. Vinc emsakhureba masteria. Mama ghmerti. Tsarmovidgine zurpasebo. Es chemi gonebisvis miuzdomelia. Mama ghmerti. Im mitsier adamians. Patius sems. Patius miagebs. Ეს ისი ტრას ნიშნავს შემთთვის ფასებო თუ ღმერთი პატივს მომაგებს მე მიტოვებული არა ვარ ჯოჯოხეთის ძალების რომ აღდგენ ჩემ წინააღმდეგ მთელი ქვეყნიერება რომ გამთანვა ქვეყნიერებამ თავისი ბოროტი მანქანებით რომ გამოილაშქროს ჩემ წინაშე ვერაფერს ვერ მიზამს იმიტომ რომ ჩემთან არის მამა რომელიც პატივს მომაგებს ჩემთან არის მამა რომელიც არ დამტოვებს ობლად არ დამტოვებს მათ ხელში იმიტომ რომ ის არის უფალი ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა Kana Romer Sazgaurzi Aklabaragi. Ogondes iqos chemtan da araperi ar minda kveqanaze. Ayam Sazgaurze elaparakeboda Ieso Petres, rotsa eugneboda Petre. Gaxsotsina msakhurebaze ravtqi. Ufalo. Vin chemi sakhelis gulisviso datovebso saakhlebs da ase shemdeg Ieso ro chamotvala. Petrem tkva, chven davtovet ufalo da ra ikneba, ra gvekneba amisgan. Logikuri kitkva ara, ra gvekneba. Ieso mutkhra, Petre. Ასმაგად მიიღებ ყველაფერს. რას ნიშნავს ასმაგად მიიღებს? როგორ დაამთავრო პეტრემ ცხოვრება დაინახეთ, უგუღმა დაკიდეს ჯვარზე. რა მიიღო ქვეყანაზე? რომელი საზღაური მიიღო? სახლი დატოვა და 100 სახლი მისცეს? მამულები დატოვა და 100 მამული მისცეს? არა ზურფასებო, აი ეს საზღაური იპოვა პეტრემ. ის ქრისტეს მსახური იყო, სადაც იესო მიდიოდა პეტრე მიდიოდა. იესო იყო მისი სამკვიდრებელი. Da ღმერთი მიაგებდა პატივს მას. აი ეს არის საზღაური ჩვენი. ჩემთვის ეს საზღაური მილიარდებზე მეტი არის. ღმერთს დიდება და მადლობა. მოდი ვეძებოთ ეს საზღაური ჩვენს ცხოვრებაში. ამენ ღმერთისერო. დიდებულია ჩვენი უფალი.